მოგესალმებით საქართველოს ყმის მსმენელს. დღეს მინდა დავიწყო ეს გადაცემა, სათაური არ აქვს, თუმცა ალბათ სულ მოგვიწევს დრო და დრო ინფორმაციის მოწოდება მსმენელისათვის. მე მარი ნიკოლოზაშვილი გახლავთ. ასეთი მოძრაობა ჩვენ დავარსეთ, რომელიც გულისხმობს, რომ ეს ამ ქალაქო საზოგადოებრივი მოძრაობა, მასში შეუძლია ჩაერთოს ნებისმიერი პოლიტიკური ძალა, იქნება ფიგურები, იქნებიან არასამთავრობოები, იქნებიან, თემა ეხება, ესე იგი, გამოსახლებებს, იპოტეკური სესხები, წარწმეული მიწები და ჩვენი მოთხოვნა უპირველეს ყოვლისა შეჩერდეს გამოსახლებები, გამოცხადდეს მორატორიუმი და ხელისუფალმა დაიწყოს მუშაობა იმაზე, რასაც ქვია რეგულაციების შემოღება და მორგება ამას ნებისმიერ მოქალაქეზე, მისი უფლებები რომ იყოს დაცული და თავისუფლებები. მოგეხსენებათ თქვენ პარასკევიდან კარავია გაშლილი კანცელარიასთან, სადაც მორიგეობას ვაწარმოებთ და მოძრაობის წევრები არიან და ეს უკვე გულისხმობს გაერთიანებას სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების, სხვადასხვა პირების, ასევე დაზარალებულები ათენებენ იქ ხამებს და აქტიურობას და სოლიდარობას ვთხოვთ მოქალაქეებს და ასევე გეტყვით, ჩემი სტუმრები არიან დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს სიკეთის, სიმართლისა და ერთიანობის კავშირის თავმჯდომარე ბატონი ზვიადი კვირიკაძე, რომელმაც წუხელღამე გაათენა კარავში და შემოუერთა ამ მოძრაობას. ჩვენ ამას აუცილებლად დავაფიქსირებ და დრო და დრო ინფორმაციასაც მოგაწვდით. ბატონო ზვიადი, აქვე დაგეკითხებით, თქვენი განწყობა, თქვენ სოლიდარობა გამოუცხადეთ ამ მოძრაობას და ერთეული სიტყვით იქნებ მოგვახსენოთ თქვენი შეხედულება ამასთან დაკავშირებით. იახ, მიესალმები მსმენელს, მოგესალმებით. მოკლედ, რეალურად ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია უერთდება თავის შინაარსით და საქმიანობით, პრაქტიკული ყოველდღიური საქმიანობით. ჩვენ არაერთი ბოდეგით დაზარალებულ ადამიანს ვიცნობთ, მათ შორის ჩვენი ქვეყნისთვის ვაწმოსლი ადამიანს, ეხაბედონ ლია ბარნაბიშვილის მხატვარს. ჩვენ გავათენეთ წუხელ ჩემი სამოქალაქო მოვალეობა და პასუხისგებლობიდან გამომდინარე და ის, რაც თქვენს მოძრაობას აქვს იდეა, ეს არის მისასალმებელი და აუცილებლად ნებისმიერმა მოქალაქემ, რომელსაც მიაჩნია, რომ ამ ქვეყანაში სოციალური და სამართლებრივი თანასწორობა უნდა არსებობდეს, ყველა მორალურად და ზნეობრივად ვალდებულია, რომ თანადგომა გამოხატოს ამ აქციის მიმართ, მოძრაობის მიმართ. ის გამოხატულებაც იყო ის, რომ მე გავათენე იქ და ყოველთვის აქტიურად ჩავერთვები ჩვენი ასეულობის წევრი ამ მომავალში ყველაფერს გავაკეთებ, თუ აუცილებლად ჩაერთონ, მობილიზებას გავუკეთებთ. ასევე მსოფლიოს შვიდი ქვეყნის წარმომადგენელია, შვიდი ქვეყნის მოქალაქე ჩვენი წევრები, მათ შორის 42 საქართველოს რაიონის მაცხოვრებლებს წარმოადგენენ და ასე რომ ხელისუფლებას აუცილებლად უნდა გავაგებინოთ, რომ იპოთეკით დაზარალებული, ანუ იპოთეკით გულისხმობთ, ანუ ხშირად მანიპულირებენ სამწუხაროდ, რომ ეს დემოკრატიულ ქვეყნებში არსებობსო, მაგრამ არსებობს სახელმწიფოს მიერ კაცრად რეგულირებადი, რომელიც აუცილებელია გამომდინარე იქიდან, რომ კონსტიტუციაში უწერია, რომ მიუხედავად სოციალური თუ ეკონომიკური, პოლიტიკური და რელიგიური და ასე შემდეგ შეხედულებისა, ქვეყანა თავის მოქალაქეს ყველგან ფარველობს, მიუხედავად მისი როგორც წოდებრივი მდგომარეობისა, ისე სხვა. და ამიტომ ვფიქრობთ, რომ აქტიურად ჩავერთოთ კიდე უფრო ასების მობილიზება მოახდინოთ და დაუყოვნებლივ ხელისუფლებას, ასევე ჩვენი ორგანიზაცია, ისევე როგორც მოძრაობა, ჩვენს უერთდება თავისთავად მის მოთხოვნას, რომ მორატორიუმი გამოცხადდეს დაუყოვნებლივ. ამასთანავე ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიერ, თუ ეს რეალობა შეესაბამება, რაც მან თქვა მილიარდნახევართან დაკავშირებით და 2000 ლარამდე არსებულ სესხებს, ეს მე ვეტყვი როგორც უფლებადამცველი და იურისტი საზოგადოებას, რომ ეს არის პირველ რიგში ჩვენი ინფორმაციით ძალიან დიდი ტყუილი და თუ მართალია, ჩვენ მოუწოდებთ მას, ბატონ ბიძინას, რომ საცხოვრებელ ფართებს, ვინც კარგავს, როგორც ქაბადმა ლია ბარნაბიშვილმა მხატვარმა დაკარგა,
საცხოვრებელ ფარჩ ვინც კარგავს და ვინც დაკარგა აღნიშნული თანხა მიმართოს იმისთვის რომ ჩვენი მოქალაქეები ზუსტად ზვიადი ჩვენ ხო ვიცით ხო რომ ეს თანხა მილიარდ ნახევარი რომელსაც ასახელებენ ნამდვილად გადახდილი არ იქნება არ არსებობს ეს თანხა ანუ მოხდება რაღაც და ხალხს კი აწყობს შეიძლება იმ შავისიებიდან ამოღებული იქნას მაგრამ პრობლემა ამით არ იჭრება თანხა ნამდვილად გამოყოფილი ამისათვის არ არის და თუ შესაძლებელი ამ თანხის გამოყოფა არსებობს ზუსტადაც ის პრობლემა რომელიც გულისხმობს იმას რომ ჩვენ მოქალაქეები გარეთ რჩებიან ეს ხო 100,000-ობით ოჯახი 100,000-ობით ამ ზე ოფიციალური კომპენსაცია დაგვა ხო ეს სტატისტიკას თუმცა არ გვაძლევენ ოფიციალურ სასამართლოდან და აღსრულების ბიუროდან და არც რეესტრიდან თუმცა ხომ ვიცით ჩვენ და არც ეს არის 100,000-ობით ხალხი უკვე გამოსახლებულია 100,000-ობით კიდე ელოდება რიგში დგას ამას სასამართლოში მიმდინარეობს საქმეები თუმცა სასამართლო ყოველთვის სამხრივად პოზიცია გამოდის და იცავს რატომაც კომერციულ სექტორს ბანკების პოზიციაზე დგას და ამიტომ ეს პრობლემა უნდა რაღაცნაირად გადაიჭრას ხელისუფალმა უნდა მიხედოს ამას ნამდვილად და უნდა ეს რეგულაციები შემოიმუშაოს მე მინდა რომ სვენას ზუსტად ეს მივაწოდოთ ანუ ამოწურავად ინფორმაცია თურისთვის ეს მოძრაობა ჩვენ და ან თუნდა ჩვენი ორგანიზაცია რა შეიძლება რომ გავაკეთოთ რა შევერთდა და რატო უნდა შემოუერთდა და რისთვის არსებობს ეს სვენელ მომართლებს უნდა გაიგოს დეტალურად, იმიტომ რომ ეს თუ მართალია ვამბობთ ჩვენ, თუ ეს მილიარდ ნახევარის გამოყოფა არის შესაძლებელია და რეალობა შეესაბამება, მიმართონ ჩვენი მოქალაქეების საცხოვრებელი სახლის ფართის გარეშე გადარჩენას, რომ არ დარჩონ საცხოვრებელი სახლის ფართის გარეშე მამის გადარჩენას უნდა ისახავდეს მიზნად და არა ის რომ მიკროსაფინანსოები გამდიდნენ. ჩვენი იურისტი ხართ და ზუსტადაც აქ შევახსენებ კიდე მსმენელსაც და თქვენ დამდასტურებთ ალბათ რომ ჩვენი ქვეყანა არის ხელმომწერი აი იმ გაეროს კონვენციას სადაც ძალიან კარგად წერია რომ აი სახელმწიფოები თუ რამე რიგი პრობლემა არსებობს და მოქალაქის მოუწია ფართის და საცხოვრისის დაკარგვა სახელმწიფო არის ვალდებული ალტერნატიული ფართი მას შესთავაზოს და ის მორგებული იყოს კომფორტული იყოს და მორგებული იყოს მის საცხოვრებელ გარემოს ხომ სწორია? მე თქვა უნდა რა თქმა უნდა და ეს მოწმობა აუცილებლად დგას. დიახ, დგას და ამას უნდა შევუერთდეს თემის საქართველოს მოსახლეობა. და შეიძლება ამ საათში ახსენებს მენელსაც ჩვენ ვუშავთ იმ პროექტზე რომელიც წარმოადგენს ზუსტად ამას საერთაშორისო ორგანიზაციებს არსებობს და არის ერთი ორგანიზაცია რომელიც ქველმოქმედებას ეწევა მთელ სოფლიოში და ასე კომფორტულ მოდულებს საცხოვრებლებს რასაც თქვია დროებით საცხოვრებელი თუმცა ძალიან კომფორტულია აგზავნის ასე ქვეყნებში, როდესაც ხედავს ამის საჭიროებას და ჩვენ აუცილებლად მოლაპარაკებას ვაწარმოებთ და ალბათ გავაკეთებთ ამას, რომ ეს შედგეს ეს მოლაპარაკება. ანუ გადავიდეთ ახლა კონკრეტული სტუმარიც მინდა წარვადგინო. კი, აი ერთ სიტყვას დავუმატებ უბრალოდ. ზოგი სამწუხაროა როგორც იურისტი რომ საკუთრება კონსტიტუციაში 21 მუხში უწერიათ რომ აღიარებულია დაცულია ანუ ძალიან მართლაც სახელმწიფო რო ცინიკურად უძგება საერთოდ სამართლებრივ ფორმას სასამართლოში საკუთრება აღიარებული დაცულია კონსტიტუციაში უწერია ყველაზე დიდ კანონში სამოქალაქო კოდექსში უწერია რომ საჯარო რეესტრის უთყვარობის პრეზუმფცია აღნიშნოს იპოთეკით როცა დათვირთული მაშინ არანაირ მნიშვნელობას უპირატესობას მიუხედავად იმისა რომ ეს დიდი კანონით და საგანგებლო აქტით კონსტიტუციას აღიარებული ანუ აუქციონზე ისე გადის და ისე არწმენენ რომ აქ არანაირ მნიშვნელობა აღნიშნოს 21 მუხს აღარ ენიჭება თუმცა გამოსახლების დროს მაშინ აპელირებენ. მაშინ აპელირებენ უთყვარობას. ანუ შეუსაბამობაში მოდის და რაღაც ხო სასამართლო მოდის სხვათაჭოთი. მე სხვათაჭოთი სასამართლოში მოსამართლე ზუსტად ეგუთხარი. ძალიან საინტერესოა, როდესაც სამოქალაქო კოდექსით ხელმძღვანელობს რაღაცა კონკრეტული მუხლით, ხო? არანაირ შესაბამობაში ხო არ მოდის იმ კონსტიტუციასთან და მე ვიცი, თუ ჩვენ კონსტიტუციური ქვეყანა ვარ და ჯერჯერობით კონსტიტუციამ უნდა დამიცვას და სადაც აღწერილია, რომ ჩემი უფლებები დაცულია და თავისუფლებები და იქ განმარტებები არსებობს. მოდი მოვარგოთ იმას და იქიდან
გამომდინარე განვიხილოთ საქმე, ხო სწორია? ანუ უნდა ეს კომერციული სექტორიც და ადამიანის ფიზიკური იქნება თუ ოჯახი იქნება, არ ვიცი, ყოველი ადამიანი ფიზიკური ადამიანის უკან ოჯახი დგას, რომელიც ცხოვრობს იმ საცხოვრიში. აი იმაზე ვინაგებს პასუხს, ძალიან საინტერესო და როგორც თანაბარუფლებიანი სუბიექტები ხო უნდა განვიხილებოდეს სასამართლოში ეს და მე უკვე იქიდან გამომდინარე განხილვა ხდებოდეს. პროკურორების როლზე იმედია ის რაღაც ერთ შემდგომში დაგვითხოვთ და ჩვენ ახლა კონკრეტულად სტუმარს წარგიდგენთ, ქალბატონი ლია ბარნაბიშვილი, საქართველოს მართლმადიდებელთა კავშირის წევრი, ასევე დიდუბე ჩუღურეთის საპატიო მოქალაქე, პატრიარქის საპატიო სიგელის მფლობელი და ასევე მრავალი სიგელის მფლობელი, მრავალი გამოფენის ავტორი. ქალბატონი ლია, დღეს ჩვენ მოგიწვიეთ სტუდიაში და არსებული პრობლემა არის, რა პრობლემის გარშემოც მოძრაობა ჩვენ დაიწყო კედებები. ან ერთ-ერთი წარმომადგენელი ხართ დაზარალებული ბრძანდებით სახელმწიფოსგან მოითხოვთ ქმედებებს, იმიტომ რომ გაქვთ ამისი უფლება და ერთ-ორი სიტყვით იქნებ გითხრათ, რომ აი რაში მდგომარეობს თქვენი პრობლემა და რამდენი ხანია ეს პრობლემა გააჩნია ამ ოჯახს. მოგესალმებით. ჩემი პრობლემა არის, რომ ბინა დავკარგე, ბინა წამართვეს, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ მე ხატვარი ვარ და ძალიან ბევრი უნიკალური ნამუშევრები მაქვს, როგორც ფერწერაში, აკვარელში, კერამიკაში და დღეს უკვე 83 წლის ასაკში ვაკეთებ სულ ახალს, რომ სოფლიოში არ არის ბუმბულით ვაკეთებ უნიკალურ ნამუშევრებს. ეს იცის მთელმა საქართველომ, ყველამიც იცის მთავრობაში და მეძახიან, რომ თქვენი თანაპიროვნებები ხელის გულზე უნდა ვატაროთ და აი ვინა ყავს, ვინა ყავს და ამ დროს სასწაული ხდება. ქუჩაში ვარ ჩემო საყვარელო მსმენელო. ანუ თქვენ არ გაგაჩნიათ საცხოვრებას? არაფერი არ გამაჩნია და ვდავდივარ. ესე იგი პენსია გამოვიტანე მთელი წლის, რომ გადამეხადა ბინაში და თქვენ ვერ წარმოიდგენთ იქიდან რომ ვიღარ გადავიხადე მეორე თვეს, ქალბატონო უნდა დატოვოთო და ეს დატოვება ორი წლის მანძილზე უკვე 7 ადგილი გამოვიწვალე. სირცხვილია უბრალოდ, რომ აი ასეთი ნამუშევრები და იცით რა, ქალბატონო მარინა ჩემო საყვარელო, ეს ნამუშევრები არ მეკუთვნის მე და ეს ჩემ ქვეყანას ეკუთვნის. მე მინდოდა, რომ ეს ნამუშევრები ყოფილიყო, საერთოდ მანამ გამომასახლებდნენ ჩემი სახლი მუზეუმის როლს ატარებდა, ჩამოდიოდნენ რაიონებიდან სკოლები, დირექტორი, მასწავლებლები, ბავშვები. ეს ხო სასწაულია, მართლა სასწაულია და აი არ ვიცი და გამომასახლეს და აი ეს ნამუშევრები ერთ-ერთმა არ ვიცი როგორ დავახასიათო, გაიტაცა ჩუმად, შევიდა ჩემ სახლში იპოთეკარმა და გამძარცვა. წაიღო და ორი წელი სადა აქვს ეს ნამუშევრები, ამბობენ სადღაც არ ვიცი სად არის, არდაფშია, გარაშია და მე ვითხო ქალბატონო მარინა, რომ ეს ნამუშევრები სად არის, რომ ეს ნამუშევრები ჩემი სულის ნაწილია და ეს ნამუშევრები დამებრუნო და მე როგორც ვაკეთებდი გამოფენებს და ხალხი აღტაცებული იყო, ეს ნამუშევრები დამებრუნო და მე თუ ამას გააკეთებენ, რომ მე ადრე იყო, რომ სახელოსნო საზრდენ პატრებს, ეხლა ჩვენ თავრობას ძალიან დიდი ბოლში, მაგრამ არ იცით როგორ არის, არაინტერესებს ხელოვნება. მე ეს ვფიქრობ, ხელოვნება არ უყვართ, წარმოგიდგენიათ? და რა ვიცი, აი მე ქალბატონ მარინას ეხლა მეუბნებოდი, რომ აიმე როგორ თქვა სიტყვა, იმიტომ რომ მე აი სიტყვა და ცუდი არ შეიძლება რომ მე როგორ თქვა, მაგრამ უკვე ისე ცუდ მდგომარეობაში ვარ, რომ აი ძალიან გაუსაძლის პიროვნება. გაიხარეთ ქალბატონო ლია, აქ თქვენ ყველაზე მთავარი სიტყვები თქვით, რომ ის ჩემი ნამუშევრები და ჩემი მოღვაწეობა ეკუთვნის საქართველოს. რა არის დღეს საქართველო? საქართველო არის ზუსტად ის საზოგადოება,
რომელიც ჩვენ ვართ სულ ყველა ერთად და ჩვენ ვქმნით ამ სახელმწიფოს. ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი ვალდებულებები, ზოგი თავისი მუშაობით, ზოგი თავისი მოღვაწეობით ახმარს ამ სახელმწიფოს და წარმოაჩენს და სახელმწიფოსაც გააჩნია ვალდებულებები მოქალაქეების წინაშე და ზუსტად ამ ვალდებულებების შესრულებას ვითხოვთ ჩვენ. აქვე მინდა დავეკითხო, ხო ბატონი ზვიად, თქვენ მოკიდეთ ალბათ ხელი ხო ამ საქმეს, დაინტერესდით და ძალიან გულის ტკივილით შეისწავლეთ და ძალიან საინტერესოა აი ამ სურათებთან დაკავშირებით ქალბატონი ლია იძახის გაიტაცესო. ანუ ამას იძიებს დღეს ფილმი, გატაცებული არის და რა ით არის. მოკლედ ქალბატონ არის, ჩვენ აღნიშნულთან დაკავშირებით მიმართეთ ძველი თბილისის მეხუთე განყოფილებას, რომელიც აღმაშენების გამზირზე მდებარეობს. და მოვითხოვეთ დაუყოვნებლივ სისხლის სამართლის გამოძიების დაწყება. ნივთები არის გატაცებული. ეს როდიდან ხდება? ეს არის 2016 წლიდან. ხო, ანუ სულ ახალი ამბავია, თითქმის 3 წელია. ხო. არა, წელიწადნახევარი, ეს როდეს გასული, ხო. და იმიტომ რომ 2017 წლის მაისში მოხდა, ხო, 2017 წლის უკაცრავად აპრილში. აპრილში მოხდა, მაისში შევიტანეთ ჩვენ განცხადება, მიმართეთ პოლიციას, ვაცნობეთ გატაცების შესახებ. ასევე წარუდგინეთ ტელეკომპანია ობიექტივის ჩანაწერი, ვიდეო ჩანაწერი, სადაც ჩანს, რომ იტაცებენ, გაიტაცეს ეს ნივთები. და დღემდე არა სისხლის სამართლის საქმე აღძრული. აღძრულიც კი არ არის. აღძრულიც კი არ არის და ამიზა მიმართა ქალბატონმა ლია ბარნაბიშვილმა და პირადად ჩვენმა ორგანიზაციამ. მიმართა ქალბატონ ეკაბესელიას, რომელმაც აი მსვენელმა კარგად მინდა გაიგოს, რომ ეკაბესელია, რომელიც უფლება დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე იყო, რომელიც იუდულ კომიტეტის თავმჯდომარე გახლავთ. ქალბატონ ლია ბარნაბიშვილს ურეკავდა და აქ დაწუხებდა, რომ ძალიან გვიყვარხართ, გაფასებთ ქალბატონ ლიას ნამუშევრები უკიდია მის საცხოვრებელში და ასევე სამსახურში. და ეკაბესელია, რომელიც აწუხებდა და ეუბნებოდა, რომ თქვენმა იურისტმა, თქვენმა წარმომადგენელმა შემოიტანოს წერილი, მიაუცილებლად დაგეხმარებითო, დღეს სატელეფონო ზარებს აღარ პასუხობ ჩვენსას. მაგრამ რაც შეეხება ჩვენი ორგანიზაციამ 24 ბოლოს ნოემბერს მიწერა წელს ეკაბესელიას და დაუდასტურა ფაქტობრივი გარემოება დოკუმენტურად, რომ ეკაბესელია, როგორც იუდი საგითა კომიტეტის თავმჯდომარე, მოატყუა პირდაპირ მნიშვნელობით, მოატყუა და შეცდომა შეიყვანა ძველი თბილისის რაიონის პროკურატურის რაიონმა პროკურორმა გიორგი მიქაიამ 2018 წლის 13 აპრილს წელს. ადამიანმა, ესე იგი რაიონმა პროკურორმა ძველი თბილისის 4 აბზაციანი, აი აქ ამაქვს თან ეს წერილი, 4 აბზაციისაგან შემდგარი წერილი გაუგზავნა ეკაბესელიას და 4-ივე აბზაცი არის სრულ ინფორმაციის მატარებელი. ანუ სრულ ინფორმაცია, ერთი წერილი სრულად გაუგზავნა სრულ ინფორმაცია რადიკალურად სხვა, მიუხედავად იმისა, რომ ანუ დღეს სისხლის სამართლის საქმე უნდა მიმდინარეობდეს წესით და კანონით და სამართლის შესაბამისად, მაგრამ არ მიმდინარეობს, მაგრამ მიმდინარეობს. ჩვენი განცხადება წარდგენილია და ეს ადმინისტრაციული წესით შესაძლოა ჩავთვალოთ, რომ ადმინისტრაციული წარმოება მიმდინარეობს. მის ადმინისტრაციულ წარმოებაში არსებულ საქმეზე მან იცოდა ყველა დეტალური ინფორმაცია და ამ ეს გვაძლევს ჩვენ საფუძველს და უფლებას, რომ ვთქვათ, რომ ეკაბესელია გამიზნულად მოატყუა. და აქვს თუ არა პროკურატურის უფლება, როდესაც მიმართავ არაღწევს საქმე? ძალიან მაინტერესებს. არა, არავითარი უფლება არა აქვს, არა თუ მიმართავ. ნებისმიერ გამოხმარებას. ამ საინფორმაციო საშუალებებში რომ გაჟღერდეს დანაშაულების შესახებ და მე მინდა მთავარ პროკურატურას მიმართო თქვენი რადიოს მეშვეობით და მოუწოდო ვაჟღერებ ტრენს გადაცემაში გიორგი მიქაიამ, რომელიც სულ ახლა ხანს დანიშნეს რუსთავის პროკურორად. ჩაიდინა სისხლის სამართლის დანაშაული სამოხელეო კონკრეტულად, რომელიც 3-4 მუხლისგან შედგება და შეუძლია თვითონ დააკვალიფიციონ უკაცრავად გაზეთის რეაქციაზე. ხო, თქვენ ახლა გააჩენეთ თელეფონი და შეიძლება გაცივდით კიდევაც, თუმცა. ხო და ქალბატონო მარი, რეალურად დანაშაული აქვს ჩადენილი. ეს არის ცნობილი. ვარაბლათვის რომ თავად პროკურატურას ხო დაუყოვნებლივ სისხლის სამართლის გამოძიების დაწყებას და სამსახურზე ჩამოშორებას მის საქმიანობიდან გიორგი მიქაიას, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი კრიმინალი. ანუ ჩვენ ხართებით იმაზე, რომ ყველაფერი ეს ერთმანეთთან, ხო, ისი ხელმოწერით, რომელიც დანაშაულის დამადასტურებელია. კონკრეტულად ორი დანაშაულის, შესაძლო ორი დანაშაულის დამადასტურებელი ფაქტია.
ეს არის სამსახურებრივი გულგრილობა და ბოროტად გამოყენება. ანუ ჩვენ შეიძლება აქ დავაკავშიროთ, ბატონო ზვიად, და ვილაპარაკოთ იმაზე, რომ სისტემურ დანაშაულებებზე გვაქვს ლაპარაკი. ანუ როდესაც ჩვენ გავდივართ გარეთ დღეს და სხვადასხვა აქციებს ვმართავთ და სხვადასხვა პრობლემები გაგვაჩნია საზოგადოებაში, ერთ-ერთი რომელიც არის უმძიმესი ეს იპოტეკური კრიზისი რაც არის და ბანკების თარეში და დომინაცია ამ ქვეყანაში, ჩვენ ყველაფერს ამას სისტემას უკავშირებთ, იმიტომ რომ ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული, ხო სწორია? ის რომ ეს ეკონომიკასაც ურტყავს, ის რომ ეს ხალხი გაედინება ქვეყნიდან, ის რომ მიწებს კარგავს ხალხი და უცხოელები ჩამოდიან და დაუცხოელებზე კაპიკებზე იყიდება იგივე მიწები, ის რომ ის მიტაცებული სახლები ძალიან საინტერესო ადამიანებს გარეთ რომ ტოვებენ და აი სახლები ვიარ ბანკ სახლი. ხო, ეს კერძო მევახშეზე იყო ალბათ, ხო? ეს კერძო ხო გაყიდის თავისუფლად, მაგრამ მე აქ ბანკებზე მაგ ლაპარაკი, ბანკი როდესაც ასახლებს ოჯახს გარეთ, ტოვებს და სახელმწიფო მასზე პასუხს არ აგებს, მე ეს ბალასტად დაწოლილი კაპიტალი რამხელა რაოდენობით აქვს ბანკს, რისთვის არის ეს? რა მიზანს ემსახურება ეს? რატომ არ არეგულირებს ამას სახელმწიფო, როდესაც ეს ბალასტი არსებობს კაპიტალის, სად უნდა წაიყვანს? არა, ეს არის სისტემური დანაშაული, რა თქმა უნდა, მე მამუკა და ამ სისტემაში უკვე მონაწილეობს ყველა სახელმწიფოებრივი უცხოება. იქ პროკურატურა, იქ სასამართლო, იქ აღსრულების ბიუროა, ხო, ეს ყველაფერი და ამას ყველას ჩვენ ვუხდით ხელფასებს. ჩვენი გადასახადებიდან ესენი სულელავე ჩვენ ჩაგრავენ, ისევ და მოქალაქეებზე პასუხს არ აგებენ. კრიმინალურ ქმედებაში იზრდება უკვე და ამას მართლა ძალიან ცუდი რამ ქვია, ამას ხელისუფლების უზურპაციამდე მიდიან, ვფიქრობ, ну იმედი მაქვს რომ კონს მოეგებიან მალე და მიხედავენ როგორც იყოს. როგორ მოეგებიან კონს? მოდით ამაზე ვილაპარაკოთ ბატონო ზვიად, რომ ჩვენი მოძრაობა რას ემსახურება, რა შეგვიძლია ჩვენ რომ გავაკეთოთ, საიდან დავიწყოთ? შეიძლება პატარა ნაბიჯებით დავიწყოთ, მაგრამ სამართლებრივად ჩვენ გვაქვს ამის უფლება, რომ მოვითხოვოთ ურთიერთობა ჯერ მე ამ რეგულაციების შემოწმება და კანონის ისე დახენება, რომელიც იქნება ამ კონკრეტულ საკითხში მორგებული ჩვენ კონსტიტუციურ უფლებებზე, ხო სწორია? ამიტომაც ჩვენ ზუსტადაც მოუწოდებს უყველას, ვისაც გააჩნია კომპეტენცია, ვინც არის სპეციალისტი, ვინც გარკვეულია, ან უშავია დროთა განმავლობაში ამ პრობლემებზე, გარანტიას, რომ მათი უსაფრთხოება იქნება უმაღლეს დონეზე დაცული, მათი სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე არ დაემუქრება, თუ არ ჩავთვლით ახლა ჩაცმას და ბუნებრივ მოვლენას. იმიტომ რომ ეს დამნაშავე რეჟიმი ჩემთვის პირადად როგორც უფლებად დამცველისთვის დამნაშავე რეჟიმს უწოდებ, დღეს საქართველოში მოქმედ სამართალდამცავ ეგრეთ წოდებულ უწყებებს, რეალურად ესენი არიან ძალოვანი და ღმერთმა თავის თვითონვე დააქმევინათ მათ სახედი ის რაც არიან, რეალურად ძალოვნები არიან მხოლოდ და ვერ ჩამოყალიბდნენ სამართალდამცველებად ჩვენ და სამწუხაროდ და აღნიშნულია გამომდინარე ჩვენ უფლებად დამცველები ნებისმიერ მოქალაქის უსაფრთხოებას უზრუნველყოფთ. ნამდვილად, ჩვენ პასუხისმგებლობას ვიღებთ ამაზე, კი ბატონო, რომ ნებისმიერ დაუდგებით გვერდში და ეს სათითაოდ ყველას ის საქმე შეიძლება ერთ საქმეს შეიკრას და გამოვიდეთ, ნუ მოერიდებათ, მოიტანონ პრობლემები, მოგწერონ, ჩვენ გვაქვს ოფიციალური გვერდი გავხსენით, რომელსაც ქვია ჩვენ, შემოერთდით, ნახეთ, იქ ყველანაირ ინფორმაციას მოგაწვით, დროდადრო რადიო საქართველოს მათ მოგაწვით ინფორმაციას. ცალკეული კიდე ორგანიზაციები, ვისაც აქვს ხო სამუშაო შესრულებული და იცის გამოცდილება აქვს დიდი. რამდენი საქმე გაქვთ თქვენ ასეთი მაგალითად, აი რაც იპოტეკას ეხება და უფლებების დარღვევას? სადღაც 700-მდე. წარმოიდგინეთ. ეს 700 ბენეფიციარი თქვენი. თქვენ რამდენია პროცენტულად რაც აი დააყენეთ დადებითი მაგალითად შედეგი? 2. 2. 700-დან 2. ანუ თქვენ თვლით, რომ სისტემიდან არის მაინც პრობლემა? ვერა, ვერა ხერხი. ოფიციალურად დაზარალებულ მოქალაქეს ვერ იცავ გამომდინარე იქიდან, რომ სახელმწიფო არ გვევს კონსტიტუციას. დია. ანუ იპოთეკით სანამ დაიტვირთებოდა, მანამდე ყავდა ხო ბუნებრივია მესაკუთრე უძრავქონებას. დია. ანუ ის საკუთრება ხელ იმ საკუთრებას ხელყოფს, ანუ ამ კაბალური ხელშეკრულებით, მაგალი საპროცენტო განაკვეთით, ეროვნული ბანკის ესეთი უსამართლო დამოკიდებულებით და აღვირახსნილად მიშვებული, რო ყავს ეს ხალხის მართლა
ამის შეხლა პოსტებზე. ამის შენ ეროვნულ ბანკსაც მოთხოვნას უყენებ, სწორია ზეა. ეროვნულ ბანკს მორატორიუმში ეროვნულმა ბანკმა უნდა გადაწყვიტოს. უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რისკის არსებობს, ზუსტად მან უნდა არეგულიროს ეს პრობლემები და აუცილებლად უნდა დააყენოს ისეთი შედეგი, რომელიც იქნება მორგებული ჩვენს ქვეყანაში. და ჩვენ საერთაშორისო თავადო მე მინდა გაგახსენოთ ერთი კარგი ფაქტი 2012 წელს, როცა დაჭიდა, როცა მოვიდა ბიძინა ხელისუფლებაში. გახსოვთ ალბათ კარგად 24% 30 44 ქონდა საპროცენტო განაკვეთები ბანკებს, რომელიც 16-დან 12-9%-ამდე დააწევინა წინა საარჩევნოდ და შემდგომაც მოუწოდა შეხვედრებით ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა კერძო ბანკებს. დიახ. დააწევინა, ეს იყო მატყუარა, სატყუარა. რეალურად არ გაიმძრა იმ ადგილიდან არაფერი. ისევ 2% ნახევარი, ისევ 3% უწევთ რეალურად რო დაიანგარიშო მოქალაქეებს. ხლა ლიბერტი ბანკი წარმოიდგინეთ სახალხო ბანკი რო პენსიონერებს ერთი დღის დაგვიანებაზე 20 ლარს რო გადაახდებინებს ერთ დღეში. დიახ. რამდენს თვეში აქვს? როგორი სახალხო ბანკია, როდესაც ლომბარდის თვისებაც აქვს შეთვისებული. ხო, იმასაც ონლაინ შესხებსაც გასცემს. ეს ეროვნული ბანკის თანხმობით ხდება. ამიტომ და შეიძლება ეს დანაშაულებრივი ქმედება არ შეიძლება. ანუ შეიძლება გავინხილოთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ჩვენი მოთხოვნა, მოძრაობის მოთხოვნა, პირველადი მოთხოვნა, რაც ახლა შეტანილია კანცელარიაში და ველოდებით დღეს პასუხს აუცილებლად. რა გამოხმაურება იქნება იქიდან, რომ ალტერნატიული ფონდის შექმნა. ან ალტერნატიული მაგალითად რომ იყოს სახელმწიფო ბანკი, რომელიც აუცილებლად კონკურენციას გაუწევს ამ კომერციულ სექტორს და ალბათ დააბალანსებს, იმიტომ რომ კონკურენტუნარია მიზინა და ქართულიო ცნობა. შესაძლებელია ამის მოთხოვნა, აი რა თქვენ დავაყენეთ, რომ ეს შესრულდეს. რა თქმა უნდა, შესაძლებელია, კარგია, ხაბადო მარი ამ თემას როცა შეეხეთ. იმიტომ რომ არათუ შესაძლებელია სავალდებულოა საქართველოს მოსახლეობამ დღემდე არ იცის რომ საქართველოს სახელმწიფოს არ გააჩნია ბანკი. დიახ. არ გააჩნია. არ გააჩნია. ეროვნულ ბანკის დებულებაში პირდაპირ წერია რომ ეს რას განსაზღვრავს, ანუ ეს ფულს არ ინახავს. დიახ. თან ყოველას გონია რომ ეროვნული ბანკი ეს ის ბანკია, ამ დროს ეს ბანკის ფუნქციებს არ ასრულებს, მარეგულირებელი ორგანოა არის. მარეგულირებელი ორგანოა და ეს უნდა იცოდნენ. და ყველა ბანკი, აი მაგალითად საქართველოს ბანკს რო ვახსენებთ ხოლმე, ძირად მიხდება კლიენტებთან გონია სახელმწიფო ბანკი. ფსიქოლოგიური დატვირთვა ხომ აქვს? სახელმწიფო ბანკი გონია, თან როგორც ლიბერტი, რადგან პენსიებს არიგებს სახელმწიფო. კერძოა. კერძო. დანაშაული კი ბატონო იყონ, მაგრამ როგორ შეიძლება თუნდაც აი ეს ხელფასები და პენსიების გაცემა საიდანაც ხდება, აი ლიბერტი ავიღოთ მაგალითისთვის, ხო? სახელმწიფო უხდის მას საკომისიოებს. დიახ. მომსახური ანუ ბიუჯეტიდან კიდე ჩვენ ხარჯავთ ფულს იმას რომ კომერციულმა ხო საკუთარი ფულის აღებაში რომელსაც ისედაც უშვით ქვეყანას, ანუ ჩვენ ფულსაც ვიბრუნებენ უკვე წარწერა. ეს არის დანაშაულებრივი, დანაშაულებრივი და საიდან იწყება ერთ პატარა რაღაცა შენიშვნის სახით გავაკეთებ რა. ჩვენ კონსტიტუციაში წერია რომ კონსტიტუცია მიღებულიაო 1995 წელს. დიახ. ამ დროს რეალურად 91 წელს ამირებული. დიახ. და 1921 წლის და 1918 წლის კონსტიტუციის ვერსია. დიახ. და აი შესაბამისად სამართალ მემკვიდრე, ანუ დანაშაულებრივ როცა ვსაუბრობთ სისტემულ დანაშაულსა, ანუ მე ვფიქრობ საკუთარ თავში, როგორც სამართალ მცოდნე, როგორც იურისტი, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე. რამ შეიძლება იმ რო გამოეწვია მეთქი და აი ხლა დავაკვირდი იმ კონსტიტუციაში ამან ზუსტად ამან გამოიწვია ეს უსამართლოა სისტემური დანაშაულებები, რომ სამართალ მემკვიდრე არ არსებობს ეს ხელისუფლება. არჩევანად ზარცაყაშვილი ზარც დღეს მოქმედი ხელისუფლება სრულიად უკანონოა, არალეგიტიმურია. ნებისმიერ რამდენი არჩევნები არ უნდა ჩაატარონ მათივე კონსტიტუციის მიხედვით. ვიდრე ხელისუფლება და მოუკიდებლობა გამოაცხადა ზვიად გამსახურდია, ცნობილია, აქ პიროვნებას არ აღნიშნავდა 91 წელს. ანუ აღადგინა კონსტიტუცია, აი ადამიანი რომელმაც საკუთარ წარსულს, ისტორიას წაუბრალა პატივი და ამისთვის მის მიმართ მადლიერებას გამოუხატა ხოლმე. რო 1900 ანას მისცა ამის საშუალება, ყოფილიყავი სამართალ მემკვიდრე ყოფილიყავი საშუალება მოგცა. კონსტიტუციური ქვეყანა ყოფილიყავი და არა რესპუბლიკა ერთი რაღაც შეხედულებს 95 წელს, აი ნახეთ კონსტიტუციის გადაშენება პირდაპირ 95-დან იწყება. დიახ. რატო როცა 91-ში იყო კონსტიტუცია? აი ზუსტად კარგად თქვენ. ხო, ეს ძალიან სერიოზული შენიშვნაა და ვფიქრობ, რომ ამას მართლა ნებისმიერი საერთაშორისო სამართლის სპეციალისტები და საერთაშორისო როგორც გაერო
ევროკავშირი საინტერესოა მათი პოზიცია და ჩვენ მოძრაობამ საინტერესოა რომ მიმართოთ ამის შესახებ, იმიტომ რომ რეალურად გაცდნენ ხო სამართლებრივ ჩარჩოებს გაცდა. ჩვენი ჩვენ დავაფიქსიროთ, რომ ჩვენი მოძრაობა ყველა საკითხზე იმუშავებს, ყველა საკითხზე აუცილებლად დოკუმენტაციას და მასში შეგაზრდა. ხო, ჩვენ მოქალაქეებს მოვარგებთ ამ დოკუმენტაციას და მოვითხოვთ აუცილებლად ხელისუფალისგან, არ აქვს მნიშვნელობა აქ მინდა აღნიშნო სახელებს, გვარებს, პოლიტიკურ ხო, პოლიტიკურ დასახელებებს, იმიტომ რომ ბეძინა ივანიშვილს როცა ახსენებ, ნამდვილად არ მაქვს მე კონკრეტულ პირს რატომ უნდა მოვთხოვო, როცა ჩემი ხელისუფალია პარლამენტი, პარლამენტში არჩეული არიან დეპუტატები, მაჟორიტარი დეპუტატები და წარმომადგენლები სხვადასხვა პარტიულები არიან და ერთობლიობაში ისინი ქმნიან იმ ხელისუფლებას, რომელიც პასუხისმგებელია თვითონ მოქალაქეზე ქვეყანაში და ზუსტად ეს მოთხოვნები ჩვენს გვაქვს ამ ხელისუფალთან, რომელმაც უნდა კარები გააღოს, მოგვისმინოს, მოარგოს ის საკუთარი მუშაობა ჩვენს ინტერესებს და ჩვენს პრობლემებს და ცხოვრებაში გაატაროს. და ამიტომ ჩვენი ერთობა, მოძრაობა ჩვენ იწყებს ამ მიმართულებით მუშაობას, შემოგვიერთდით სხვადასხვა პოლიტიკური ფიგურები იქნებით თუ თქვენ თვლით, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენი რესურსი და თქვენი სპეციალობა, თქვენი კომპეტენცია მოარგოთ ამ საქმიანობას. არა დამნაშავე რეჟიმების შემქმნელი პოლიტიკური ძალები, ნუ მოკლედ. თუმცა მე მაინც ვიძახი, რადგან ჩვენ სამოქალაქო, ხო, რადგან ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება ვართ და ვერ დავიყოფით ბანაკებად და ზუსტად ეს არის მოძრაობა, უნახე ერთიანი გახდეს აუცილებლად და წარმოადგენდეს სახელმწიფოს, ჩვენ ვართ ხალხი ვართ და საზოგადოება ვქმნით. თუ ის იქნება სხვა პარტიული პარტიიდან წარმომადგენელი, მაგრამ სუფთა ადამიანი იქნება, რომელმაც ხო იცის საქმე და ის მოცდილებაც აქვს და პირიქით შეძენს რაღაც სიახლეს ამ მოძრაობას და ამ სახელმწიფოს მოარგებს თავის პოტენციალს, რატომაც არა. რატომაც არა. ამიტომ ხო აქვე ჩვენ ახლა მოდით დავასრულოთ და დრო და დრო სულ შევეკრიბებით და მოგაცვლით ახალ ინფორმაციებს. ეს ადამიანი, რომელიც არის ლია ბარნაბიშვილი, მინდა ზუსტადაც ისევ და ისევ დაუბრუნდე ამ პრობლემას. ეს ერთი ადამიანია დღეს ჩვენს ეთერში და ასეთი 100,000-ობით ყავს ჩვენ. ეს ადამიანი, რომელმაც თავისი ყველანაირი პოტენციალი, რესურსი, ყველანაირი ცოდნა, შემართება მოხმარე იმ საქმიანობას, რომელსაც შეუძლია წარმოაჩინოს ჩვენი ქვეყანა და ჩვენ ვიამაყოთ უნდა ესეთი ადამიანებით, ესეთ ადამიანებს უნდა ხელი შეუწყოთ და არა გარეთ დავდოოთ და არა სტატუსოც დავტოოთ ამ ქვეყანაში და ამიტომ ნამდვილად ესეთი ადამიანები ღირსნი არიან ჯერ სრულიად საქართველოსგან, მოქალაქეებისაგან, საზოგადოებისგან აღიარებისა და მე ქვეყანამ ზუსტადაც ესეთ ადამიანებზე უნდა პასუხი აღკლოს. თითოეულ ადამიანზე უნდა აღკლოს პასუხი და მით უმეტეს ისეთ ადამიანზე, რომელსაც აქვს ნამდვილად საქმე გაკეთებული და წარმოჩინებული, აქ დამსახურებულია და ღირსეული ადამიანი. ვართ ჩვენ დღეს ღირსეულები, გრძნობთ თქვენ თავს, რომ ღირსეულ ქვეყანაში ღირსეული მოქალაქე ხართ, ქალბატონოლია. აი მოკლედ მითხარით თქვენი შეგრძნება და ჩვენ დავამთავრეთ დღევანდელ გამოშვებას, ეხლანდელ გამოშვებას და მე გადავალთ უკვე ისე ინფორმაციაზე. ღირსეული ადამიანი ხართ თქვენ ჩვენს თვალში, მაგრამ თქვენ ღირსეულად ცხოვრობთ და ფიქრობთ, რომ თქვენ ღირსეულ ქვეყანაში ღირსეული ადამიანი ხართ? ვერ ვქნობ ნამდვილად, იმიტომ რომ მე რა ვიცი, როცა ადამიანს არ ექნება დასამძინებელი ადგილი და ქუჩა-ქუჩა და დადის, აბა როგორ ვიქნები ღირსეული? მაგრამ აი მარტო ეს მინდა, რომ აი ეს საქართველომ გაიცნოს ის პიროვნება, რომელიც ქურდულად შეიჭრა ჩემ სახლში და ჩემი პროკურატურა სიმდიდრე. მე მართლაც მე ვაგროვებ საქართველოს სიმდიდრე, რომელიც თქვენ თვით რომ საქართველოსთვის გააკეთეთ ეს და საქართველოს გადასცემთ. აი მართლა ეს თვითაული სიმდიდრეა. აი ამ სიმდიდრეს დაბრუნებას ვითხოვთ ჩვენ და აუცილებლად ამ საკითხს დავაყენებთ კი
კიდევაც სხვა საკითხებთან ერთად და ასეთი ადამიანები ნამდვილად დაცულები უნდა იყვნენ ჩვენს ქვეყანაში. ამაზე დავამთავრებთ ამ ნოტაზე, ისე და ისე მოგიწოდებთ, რომ სოლიდარულები იყავით, ნუ გეშინიათ, ნუ რაფრის, აუცილებლად დადგება ის საკითხი, როდესაც ალბათ 100,000-ობით ხალხი ნამდვილად ვერსაც ასასვლელს ვერ იპოვის და შეიკრიბება ერთ ადგილზე და დაისაკუთრებს იმ კანცელარიის შენობა იქნება თუ პარლამენტის შენობა იქნება, იმიტომ რომ ხალხნო იცოდით, ყველაფერი შენობა და ყველა ის ხელისუფლების რგოლების კაბინეტები იქნება თუ ნაგებო შენობა ნაგებობები იქნება, ის გვეკუთვნის ჩვენ, ხალხს გვეკუთვნის, ჩვენ ვხდით მათ ხელფასებს და მოდით ნუ გადავხდით იმ ხელფასებს თუ იმ სამუშაოს არ შეასრულებს, რისი ვალდებულებაც აქვს აღებული. დაგემშვიდობები თავთ და დრო და დრო ჩაგერთვებით და აუცილებლად მოგაცდით ინფორმაციას თვალყური ადევნეთ ჩვენ გვერდს რადიო საქართველოს ხმა, ასევე გვერდი ჩვენ, სადაც ჩვენ ინფორმაციას მოგაცდით მუდმივად. კარგად ბრძანდებოდეთ.